მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვიწყებთ კომიტეტის სხდომას. მესამე მოსმენით განვიხილავთ დიპლომატიური სამსახურის შესახებ კანონის ცვლილებებს და ასევე უმაღლესი განათლების შესახებ კანონის ცვლილებებს. ქალბატონო ხათუნა, გთხოვთ წარმოადგინოთ საკითხი. მესამე მოსმენით დაჩქარებული წესით წარმოგიდგენთ დიპლომატიური სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტს და უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტს. მეორე მოსმენისთვის კანონპროექტების არსებულ, ასე ვთქვათ, წარმოდგენილ რედაქციებში შევიდა მცირეოდენი რედაქციული ხასიათის ცვლილებები, დანარჩენი ყველაფერი დარჩა უცვლელი. მადლობა. კომიტეტის წევრებს ხომ არა აქვთ შეკითხვები? შეკითხვები არ არის. შესაბამისად, პირველ რიგში კენჭისყრაზე ვაყენებ კანონს დიპლომატიური სამსახურის შესახებ კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. ვინ არის მომხრე? მადლობთ. საკითხი გადაწყვეტილია და ასევე კენჭისყრაზე ვაყენებ უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საკითხს. ვინ არის მომხრე? მადლობა. ორივე საკითხი გადაწყვეტილია. მადლობა ქალბატონო ხათუნა. ამით კომიტეტის სხდომა დასრულებულია.